გამარჯობა. ეს ვიდეო განკუთვნილია მათთვის, ვისაც აინტერესებს საერთაშორისო ტურიზმი, საერთაშორისო ბიზნესი ან ივენთ მენეჯმენტი. ჩამოთვლის სფეროებში ძალიან მნიშვნელოვანია პრაქტიკული ცოდნის მიღება, ცოდნისა, რომელიც თანხვედრაშია თანამედროვე ტენდენციებთან და რომელსაც ვერ მიიღებ უბრალოდ ლექციებზე ჯდომით. ეს უნივერსიტეტებისათვის გამოწვევაა. ამ გამოწვევას წარმატებით უმკლავდება ტიოს გამოყენებით მეცნიერებათა უნივერსიტეტი, რომელიც მდებარეობს ჰოლანდიაში. მას აქვს რამდენიმე კამპუსი სხვადასხვა ქალაქში: უტრეხტში, ამსტერდამში, ეინდჰოვენში, ჰენგელოსა და როტერდამში. თუმცა ინგლისურენოვანი პროგრამა მიმდინარეობს მხოლოდ უტრეხტსა და ამსტერდამში. ტიო გასცემს ბაკალავრის დიპლომს სამი მიმართულებით: ეს არის საერთაშორისო ბიზნესი, საერთაშორისო ტურიზმი და სასტუმროებისა და ივენთების მართვა. ტიოში მიმდინარეობს პროექტებზე დაფუძნებული სწავლება, ანუ სტუდენტები სწავლობენ კეთებით და სასწავლო პროგრამა არ შემოიფარგლება მხოლოდ თეორიული ცოდნის გადაცემით. მათ ეძლევათ შესაძლებლობა, რომ გამოსცადონ თავი რესტორნებისა და სასტუმროების სხვადასხვა რგოლის თანამშრომლებად, დაარსონ საკუთარი კომპანიები და მართონ ისინი. დაგეგმონ და განახორციელონ სასწავლო ტურები სხვადასხვა ქვეყანაში იმისათვის, რომ უკეთესად შეისწავლონ საერთაშორისო ტურიზმი. სასწავლო ჯგუფები არის მცირე, რაც ნიშნავს ინდივიდუალურ ყურადღებას და სტუდენტების საჭიროებების გათვალისწინებას. ტიო ასევე აძლევს სტუდენტებს შესაძლებლობას, რომ მიიღონ დაფინანსება მაქსიმუმ 50%-ის ოდენობით. დაფინანსება არის merit-based, ანუ ის დამოკიდებულია მაღალ აკადემიურ მოსწრებაზე. ეს ყველაფერი მდიდარ და მრავალფეროვან სტუდენტურ ცხოვრებასთან ერთად გადამწყვეტი ფაქტორია მათთვის, ვინც ირჩევს ტიოს. შენ გაქვს შესაძლებლობა, რომ პირადად შეხვდე ტიოს წარმომადგენელს განათლების საერთაშორისო გამოფენაზე 5 ოქტომბერს. მე შენ ადგილას არ გავუშვებდი ხელიდან ამ შესაძლებლობას. დამატებითი ინფორმაცია ვიდეოს აღწერაში.